შემდეგი კონკურსანტი სენაკელი გიგლა წურწუმია. ნიჭიერში განსაკუთრებული მისიით მოვიდა. გიგლა წურწუმია, დაბადებული სენაკი სოფელ თეკლათი. რომელი ერისვილი იყო სოლომონზე? ხომ გაგიგონია სოლომონზე? სორია, ვინაი ებრაელი როცა? ებრაელი ასაკში შევდივარ და დამიგრობდა უზარმაზარი ცოდნა, რომელიც ესე თითქმის ქრისტესობიდან მოყოლებული თითქმის მაქსიმუმს ფობს საქართველოს ისტორიაში. დღემდე. როდესაც აი ასეთი პროექტი გამოვიდა საქართველოში, მე მის მონაწილე ყოფილიყავი. ამაში მეორე აზრი არა. შეხედეთ მეუთხარი ემა ჩაგიწერ და ვის უწოდა რომელმა პოეტმა ეს დამიფიქრეთ რომლებური გავს კომპიუტერში იმუშავე მეთ. კითხოს და ახლა თავისქება დარჩამოვართოთ და ეს ჩემთვის აღასრულა. ხალხი ახალი სიბძნესაც ისწავლის. ხო და რა არის ეს? კი ბატონო. ისურვებ წარმატებებს, სცენა გელოდება დიდია. აი წითელად რო არის მონახაზი. არის იმასთან დადეთ. მოგესალმები. მომძანდით ჩვენს დადეკი. თბილი სალამით მოგესალმებით. მადლობა. გულიდან ამოღებული თბილი თბილი სალამი. გაიხარეთ. თქვენი სახელი გითხარით, გვარი გითხარით, ასაკი გითხარით. იგლა წურწუმია სენაკიდან. ო, სენაკიდან რამდენი უსწორმასწორო. 77 წლის. გადასარევი. მოგეწონაია? მოგეწონა ნიკა? მე კიდე მომეწონა. რა შეგვისრულებ? ჩემო ძვირფასებო, არ გამიგოთ ისეთ რომ თითქოს და გამოსტაზე გაყენე. ეს მოგიყვებით? რომ დავამთავრეთ, თქვენ უნდა მიპასუხოთ რომელმა პოეტმა დაწერა ეს ტექსტი. დაიწყეთ. არა მყოლია მესი ხოვნენ. არა ვყოფილვარ მეტის მთხოვნელი, მე შევქმენ მხოლოდ სვეტი ცხოვრება. მე თვით უარ ვყავ ცხოვრება მშვიდი, დამყუდროების სამანე ფლიდი, ვიდექ ვძერწავდი, ვჭრიდი და ვშლიდი, სიტყვოებისთვის კარი დამხურე, ხან ვიშიმშილე, ხან ვიმარხულე და ღვთის სახელით ხალხემ სამხრე. ოიცა ჯერ! ოიცა! გადაწყვეტე, აიცა, აიცა. კმანა კეთილისა ყოფილა ჯვარცმა, რამდენი ლოდი დავლეწე კაცმა, რამდენჯერ ვიგრძენ მიმწუხრის განს და რაც კი ძალმედ ვარ დავიშურე, ფაზე ჩუქურთმა ვაჭარი. ოიცა! აიცა! აიცა! ხლა წარმოიდგინოთ გვეუბნა, ხუროთ მოწყარი რა უხელოთ, ის რაც მთიბავი არის უცელოთ, სოფელი უგზოთ, ზესა უმზეოთ, мама უძევოთ, სახლი უკაროთ, ეზო უჭიშკროთ, საწრფო უცრემლოთ, ანდა უჩემოთ, ფასი ავართე ფერი ყოველი, მე დაგიტობეთ. ოიცა! მაღლა ასიე ჩემი მარჯვენა, ბევრი მარჯვენის გადასარჩენა, ბოლო საქართველოს ეუბნება, იყმარე ჩემი მოჭრილი ხელი და იყავ სვილთა ერთგულთა მწყერი. მე ვიანაყებ ამას, წამოდგება ერთ-ერთი და ზუსტად იწყის ამ პოეტმა დაწერა ეს ლექსი დიდოსად. ვინ დაწერა ეს ლექსი? ასეთი ლექსი ისი ყოველდღიურად უნდა ფიქრობდეთ ამაზე, რატო იცი? ჩვენ თუ ამ ადამიანმა ისრომა და ჩვენ რომ დაგვიტოვა ეს საგანძური, სულიერი საგანძური, ეს არ უნდა ვიცოდეთ ყოველ მეორე ადამიანმა? მე ვიცხვი ვის დაწერა? ვიცხვი? დიდმა ქართულმა მეგრელმა პოეტმა ხუდა ბერულავა. ჩვენ გაგიმა სორი იმ დაწერა. სორია, სორია, აგა შენ აღმერთა. არ არსებობ. ხუდა ბერულავა. ეხა ჩვენ რა ვქნათ? მოიცა. მოიცა. ბატონო გიგლა. ისმენდო. ძალიან კარგი ადამიანი ხართ და მართლა სიმპათიებს იწევთ, ერთნიშნულოვანია ეს. საინტერესო და შეიძლება თქვენთან დიდი ხანი საუბარი. რა ვიცი, ნებისმიერ გარემოში, მაგალითად. დიდი მადლობა.
თქვენთან სენაკში ჩა. დიდი მადლობა და თქვენისთანა, გეგაბატონო და თქვენისთანა ხალხი რომ საქართველოს მუდმივად ეყოლება ცხოვრების ზარზე, ის არაფერს არ დამარცხდება. ის არაფერს არ დამარცხდება. ბატონო გიგლა, თქვენ გეტყობათ, რომ ძალიან სუფთა ცხოვრები დგაქ, ნაცხოვრები და დარწმუნებული ვარ, თვითონ ადამიანმა სენაკში იცის ვინ არის გიგლა წურწუმია. ასე რომ მოკითხვა სენაკს, თქვენ უკვე თქვენი სათქმელი თქვით. ამაზე მეტი აღარ არის საჭირო. თქვენ რის რამესიჯიც ჰქონდათ, ჩვენ ეს მივიღეთ, მაყურებელმა მიიღო. ასე რომ დიდი მადლობა, ეხა დაბრუნდით თქვენ სახლში და უყურეთ თქვენ თავს ტელევიზორში. დიდი მადლობა და კარგად დაგემართეთ. ეს ერთადერთი შემთხვევაა, როცა ისან არას თმა საჭირო არ აღმოჩნდა. აბა დაგემშვიდობებით. მე თქვა მე და ისე რომ მომტარი ვიყავი, ამ ფთხოვებაზე თითქოს არ მომსულა და აბა და ყველაფერი კარგად არის. გაიხარ. კარგად ძანდებოდა. ნახვამდის წარმატებებს გისურვებთ. კარგად ძანდებოდა. კარგად ძანდებოდა ყველა. გიგლა ბაბუა სენაკში ბრუნდება. თუმცა მას ახლა მთელი საქართველო იცნობს.